თამაზ გინტურს მეორე დღეა გლოვობენ სოფელ კირბალში ოკუპაციის მორიგი მსხვერპლის სამოქალაქო პანაშვიძე მთელი ქვეყნიდან ჩადიან. პარალელურად ადგილობრივების საოკუპაციო ხაზთან დაცვის გაძლიერებას ითხოვენ. ასევე ითხოვენ, რომ ლომისას ეკლესია საქართველოს ხელისუფლების მიერ კონტროლირებადი გახდეს და ტერიტორიის გადმოცემის საკითხი დღის წესრიგში დადგეს, რომ სალოცავში მისვლა თავისუფლად შეძლონ. ოკუპანტების მიერ თამაზ გინტურის მკვლელობა გახდა კიდევ ერთი მიზეზი, რომ ადგილობრივები თავს დაცულად ვერ გრძნობენ. ასევე ელიან, რაც შეიძლება სწრაფად გათავისუფლდეს ლომისას ეკლესიასთან დაკავებული ლევან დოთიაშვილი. ლადო ბიჭაშვილი გვერდება სოფელ კირბალიდან. სოფელ კირბალში გლოობენ ოკუპანტების მორიგ მსხვერპლს თამაზ გინტურს და ამავე დროს აქვთ მთავარი მოთხოვნები, რომელიც პირველ რიგში არის, როგორც იმ ოკუპანტების დაჯავინ ცეცხლი გაუხსნეს თამაზ გინტურს და მოკლეს ასევე გატაცებული ლევან დოთიაშვილის გათავისუფლება. დღეს საოკუპაციო რეჟიმის წარმომადგენლებმა გუშინ ღამე უბრალოდ გაავრცელეს კადრები, სადაც თვალნათლივ ჩანს, თუ როგორ გადადიან თუ ლომისას სალოცავში როგორ მიდის თამაზ გინტური დოთიაშვილთან და კიდევ ერთ პირთან ერთად და როგორ ლოცულობენ. სწორედ ამ დროს, როგორ ჩანს, ტაძრიდან გამოსულებს მალევე დაესხნენ თავს საოკუპაციო ძალების წარმომადგენლები, ცეცხლი გაუხსნეს. ერთმა პირმა, მესამე პირმა თავი დააღწია, ლევან დოთიაშვილი გაიტაცეს, ხოლო ნიკოლოზ რაც შეეხება თამაზ გინტურს, ის დაჭრეს და იმ დროს გადმოსცეს უკვე ქართულ მხარეს, რომ მისი გადარჩენა ვეღარ მოხერხდა. რაც შეეხება სწორედ შეფასებებს და მოთხოვნებს, ჩვენ შეგვიძლია ახლა მოვისმინოთ, როგორც გატაცებულის მამის, ასევე მოკლულის ძმის შეფასებები ამ კადრებთან დაკავშირებით და მათი მოთხოვნა ხელისუფლების მიმართ. მე მანქანით ავედი, რომ ეს თვითონ რაღაცა აქ მანქანი გამოიქცე, მოსახმელი აღარ მოვიდა, ყოყალა ხუთი სული მოყალობა, მანქანით ავედი მე და ის უკან ჯაქი ღვთისმშობლის უკანა, რომ ეს თვითონ რაღაცა ორნი ციგნით შევიდნენ. ჩემთან იყო ხალხი და მაგე ელაპარაკა. ხო, არა, მე იყო რა. რაც იყო, ეხლა დაანებე თავი და მე ელაპარაკა. ხო, არა. გათხრათები ის არ არის. აა, ხო, შეიძლება. მირა შეიძლება ჩვენ გამოვიშვენ ეს ბავშვი კაცო, მაგრამ რა დააშავა სანცები ანთეს და მოწამოსული იყვნენ და მიადგნენ და დაიჭირე ჩაიყვანეს. ეს სუბედური მოკლეს, ის ბავშვი ჩაიყვანეს. ვიდეო დაიდო, ენერ გავნახე მარტო წყლეს, დაგაჩინე არაფერი არ არის, არაფერი არ არის. ეხლა ვაპირებ, რომ ეს კეროს სილი ნახო, დავინახავ მანქანას, რომ მომდენ და ევროკავშირმა იქნება უფრო რაღაც გამოგებინო, დაგაჩინე არაფერი არ არის. და აღავიგე, დაიჭირეს და წაიყვანეს. რა სხვა არის? ერთი მოკლეს, მეორე წაიყვანეს. ერთი მაგითებან დაწმუნებულიო, ცოცხალი არის, რომ თავი ფეხი წახვავს, იო. ჩემი ძმას უყვარდა ეკლესიებში სიარული, უყვარდა სანთლის დათება და მოლოცვა. რო ავიდა ჩემი ძმა და დახვდა ეკლესიის კარი აჭედილი, გულმა ვერ მოუთმინა და დაელოცა ერთი ჭიკი და თქვა, რომ უნდა შევავოთ და შეაღეს ეს ეკლესიის კარი. ხასაკეთ გადმოდია და იტაცებენ ახედან ჩვენ მოსახლეობას. ასულა მამაჩემის საფლავს და უნთია სანთლები. დაავლევიათ სანდემეჩკა. და რო დაბონებულან უკან ასულან რომისის ეკლესიაში. ნუ სანთლები დავალოთ, თოთო წამოსულან უკან. მანქა ისევ მანქანით. და უკნიდან დაუწეს სროლა. ზურგის არეში აქ ორი წყვია მოხედრით. ჩემი მოთხოვნა არის, თხოვ გომელაურს დააყენოს, გინდა მესაზღვრე, გინდა გააკეთოს ერთი საგუშაგო, რომ სოფელი იყოს დაცული. და ახამ კადრების ნახვა, რომელიც საოკუპაციო რეჟიმმა გაავრცელა, ემოციების გარეშე ვერ უყურებენ ადგილობრივები, რომლებიც კიდევ ერთ მოთხოვნას ამატებენ, სწორედ ოკუპანტების მიერ მოკლული ადამიანთა მათ თანასოფლელის შემდეგ, რომ ლომისის ტაძარი, სადაც სალოცავად იყვნენ ასულები ადგილობრივები და ოკუპანტებმა ცეცხლის გახსნით უპასუხეს, ამ ინციდენტის შემდეგ ისინი მოითხოვენ, რომ საქართველოს ცენტრალურმა ხელისუფლებამ ყველა დონეზე დააყენოს აღნიშნული ტერიტორიის საქართველოს კონტროლირება ტერიტორიაზე მოქცევის და სოფლისთვის ალოცავის სოფლისთვის დაბრუნების საკითხი. იმსხვერპლეს ოკუპანტებმა იმისთვის, რომ სალოცავად თავიდა ტაძარში. კი, სამთლიანი თო ჯერ კუძების სალოცავის მშობლებს შეძი გასული და მე სამთლიანი თო დავიდნენ და მაგას შეხვდნენ იქ. უნდა მოითხოვონ. რა უნდა მოითხოვონ? უნდა მოითხოვონ, რომ მიგვიშვა სალოცავში ავიდეთ სამთლიანი თო. ლომისობა დღეობა სალოცავზე ვერა თუ არ გუშვებიან, არ გუშვებიან. იპარებიან ხალხი გუშვებიან, ისედი. ოკუპანტებმა გამოდის, რომ სალოცავად ასული კაცი კლეს. კი. არ მეკრაცულო. როგორ შეიძლება იმ დღეში ჩვენი ტერიტორია იყოს ეკლესიაში მაინც დაუშან ხალხი
სურვარა ფერმუს აღარ წეზე ნუღარ გაკლაპარა გაგაცაზოვარ და ეს აი სალათავში შენ იმისანა кай ბუნება იმისანა кай სალოცავი რომ ადამიანმა სამთელი ანთოსა თავი პირჯვარი დაწეროს რომ ღმერთო ყველა კარგად იყოს ეს არის მომთხოვნა ბიჭი შეიწირა მისანა ვაიმე უძირფას ესე ბიჭი უძირფას ესე Тяхта амаз гентур сопльтан ერთად მთელი საქართველო გლოობს ოკუპანტების მორიგ მსხვერპლს შაბათს დაკრძალავენ